მოგესალმებით, დღეს შაბათია და ეთერშია საფეხბურთო ტაიმაუტი ვლადიმერ ბუცაევთან ერთად. სანამ უშუალოდ ჩვენს თემაზე ფეხბურთზე დავიწყებთ ლაპარაკს, პირველ რიგში მინდა შევახსენო მაყურებელს, რომ კვირას გამართება საბავშვო ევროვიზიის ფინალი და ჩვენს ქართველ მომღერალს, ახალგაზრდა მომღერალს ნიკო ხაჯარიას გულშემატკივრობთ და შევახსენებთ მაყურებელს, რომ ხმისმიცემა გრძელდება. ჩვენ შეგვიძლია არა მხოლოდ წარმატება უსურვოთ საბავშვო ევროვიზიის ქართულ მონაწილეს, არამედ გადამწყვეტი წვლილი შევიტანოთ მის გამარჯვებაში. ვერთიანდებით საქართველოსთვის, შევდივართ ბმულზე ჯუნიორ ევროვიჟენ წერტილი ტივით და ხმას ვაძლევთ ნიკოს. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მისი სიმღერა დაიმსახურებს საყოველთაო მოწონებას და ჩვენ მორიგი გამარჯვებული ვიყოლება საბავშვო ევროვიზიაზე. ხმამიეცი საქართველოს. მიიღე მონაწილეობა ონლაინ ხმის მიცემაში. საქართველოდან და მსოფლიოს ნებისმიერი ადგილიდან მხარი დაუჭირე საქართველოს ხმას. ნიკო ხაჯაიას. ხმის მიცემა დაიწყება 17 დეკემბერს. ვებგვერდზე junior eurovision წერტილი. ხმის მიცემა შეწყდება 19 დეკემბერს. პირდაპირი ეთერის დაწყებამდე და განახლდება 15 წუთით მას შემდეგ, რაც ყველა სიმღერა შესრულდება. საქართველოს წარმომადგენელთან ერთად შეგიძლია კიდევ ორ ფავორიტს მისცემა. შენი ხმა განსაზღვრავს საბოლოო შედეგის ნახევარს. მეორე ნახევარს კი ჟიური გადაწყვეტს. გამარჯვებს ის სიმღერა, რომელიც ყველაზე მაღალ ქულებს მიიღებს. ხმამიეცი ნიკოს. ხმამიეცი საქართველოს. ესაც შეეხებოდა აი ამ პირველ თემას. ახლა კი ნელ-ნელა ჩვენ გადავიდეთ უკვე საფეხბურთო ამბებზე, გადავიდეთ იმ თავარ მოვლენაზე, რომელიც იყო ორი დღის წინ. ეს არის ერთა ლიგის ახალი გათამაშების წილისყრა. ჩვენი გადაცემის მთავარი თემა სწორედ ეს იქნება. დღეს ჩვენ ძალიან საინტერესო სტუმრები გვეყოლებიან გადაცემის პირველ ნაწილში და პირველი ნაწილის სტუმარს, ბატონი ვლადიმერ გუცაევი, წარმოგიდგენთ. მოგესალმებით. მეც და მიხარია მართლა, რომ დღეს სტუმრად ყავს ერთი კაი ფეხბურთელი, ახალგაზრდა ფეხბურთელი, რომელიც ჩემი საზრით ყოველ წელს უმატებს. შარშან თუ რაღაცა ნაკრებშიც ისეთი არისო, რაც ჩვენ ველოდებოდი, წელს უკვე სხვა პიროვნება ვნახეთ ნაკრებში, გოლებსაც აგდებს, საგოლებ მომენტას პასებსაც აკეთებს და საერთოდ ძალიან საინტერესო თამაშობს. ეს არის ზურიკო დავითაშვილი, რომელიც დღესდღეობით არის რუსეთში, არსენალში, ტულის არსენალში, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ მალე წავა მანგუდიდან და რაღაც ევროპულ კარგ, აი ესე ჩვენ რო გაგვეხარდება ყველას და თვითონ პირველ რიგში თვითონ ეგეთ გუნდში მოხდება. ზურიკო, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი ყავს, ხარ. გვიხარია ძალიან. და ნუ ტრადიციულად პირველი კითხვა არის, აი შენ თვითონ როგორც ფეხბურთელი, რომელიც თამაშობდი აი იმ თამაშებს, რაც წელს ითამაშა ნაკრებმა, აი რა, როგორი შთაბეჭდილება დარჩა შიგნიდან რო შეხედო? აი კიდევ ერთხელ ვამბობ, დავიწყეთ კარგად, ძალიან კარგი თამაში ესპანეთთან, შვედეთში კაი თამაში, ფრე საბერძნეთში, მერე უცებ რაღაცა ჩავარდნა ყველას გულის ტკივილი, მერე ბოლოს ისევ რაღაცა ნაპერწკალი დავინახეთ. აი შენ რა სიტყვი ზურიკო, ხო ობიექტურად რას ფიქრობ შენ და როგორი გამოსვლა იყო წელს? პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. რა შეეხება ეროვნულ ნაკრებს, დავიწყე ძალიან კარგად. მეც ვთვლი, რომ ყველას იმედი ჰქონდა, მაგრამ ფეხბურთია და ყოველთვის არსებობს ჩავარდნები. ჩემი აზრით და ყველას აზრით ძალიან გვინდა ყველას, რომ სტაბილურად ვიყოთ ყოველთვის. მოგებები იყოს უფრო ხშირად, ხალხი გავახაროთ. მაგრამ ფეხბურთში არაა ყოველთვის ისე, როგორც გვინდა. ეხლა ისე დავამთავრეთ, ისე დავასრულოთ ეს ბოლო თამაშები, რომ ყველას იმედი გვაქვს ჩვენც, თქვენც, რომ პირველ რიგში ალბათ თქვენ თვითონ. რა თქმა უნდა, ჩვენები ხართ ძალიან ბევრი შეკრეფილი ნაკრებში და თქვენი იმედი აქვს ყველას. იმედია ივნისში ისე იქნება, ისე დავიწყებთ, როგორც ყველას გვინდა და სასურველი შედეგით დავამთავრებთ ამ თამაშებს. თავად როგორ შეაფასებთ თქვენ გამოსვლას 2021 წელს? ჯერ საქართველოს ნაკრებზე თქვა და შემდეგ რა თქმა უნდა საკლუბო დონეზე თქვენს თამაშს. მე მიმაჩნია, რომ აი ერთ-ერთი ის ფეხბურთელი ხართ აი ამ 2021 წელს გამავლ წელს, რომელიც ყველაზე მეტად პროგრესირებდა, ეს პროგრესი აშკარად თვალსაჩინო იყო. თქვენ ეთანხმებით თუ არა აი ამ მოსაზრებას?
რა თქმა უნდა, არასდროს არ ვარ მე კმაყოფილი, მაგრამ წინა სეზონთან შედარებით ეროვნულ ნაკრებში წელს უკეთესი სეზონი მქონდა, სადებიუტო გოლიც გავიტანე და ჩემს ნორმალურ თამაშებს ჩავატარე. იმედია რომ ეს შემოწმებელი არ დარჩება მწვრთნელს. იმედია რომ ეს ყველაზე მცირე რაღაცა რაც გავაკეთე ეროვნულ ნაკრებისთვის და შემდეგ მომავალში გაცილებს მეტი შეგვიძლია ხო? ეს გავაკეთე. და ვინც შენი კოლეგები ყავდა ფეხბურთელები, ბევრი ყავდა სხვათა შორის და კიდევ ვაპირებ თქვენი პლეიადის ფეხბურთელების მოწევას. ყველას ვეკითხებით ამ სანიოლთან დაკავშირებით. აი რა შემოგმატათ, რა დაინახეთ ამ პიროვნებაში ის რომ უნდა წაყვეთ მაგას, მაგის ტაქტიკურ სქემას, მაგის ფეხბურთის გაგებას. აი რამე შეგიძლია ესეთი თქვა, რაც შედაინახე? ანუ სანიოლს აქვს ჩემი აზრით დისციპლინა აქვს ძალიან მაღალ დონეზე. ძალიან დიდი ფეხბურთი აქვს, ყველა მეცით ნათამაშები და იცის იქაური მიდგომები, იცის როგორ უნდა მიუდგეს ამ ყველაფერს. თავიდან ეცნობოდა ჩვენ ხასიათს, რა თქმა უნდა, ყველაფერი გაიგო, როგორები ვართ ქართველები და ეხა უფრო გაუადვილდება ჩვენთან მუშაობა. ჩემი აზრით უნდა წავყვეთ, რა თქმა უნდა. თავარია ჯერათ ვაპირობდები. კი, ჩვენ გჯერა ყველას და შედეგს ვნახავთ ყველა. იმედია შედეგი დადებითი იქნება ჩვენთვის. ზურკო, აი ეს მაინტერესებს. ნახეთ არაერთი სათამაშო სქემა, რომელიც გამოცადა ჩვენმა გუნდმა და შეგვიძლია ვთქვათ, რომ იპოვნა ის სათამაშო სქემა, აი ბოლო სამი თამაში, რომელსაც ჩავატარეთ საქართველოს ნაკრებმა და იპოვა თუ არა ოპტიმალური შემადგენლობა თქვენი აზრით თუ გაგრძელდება კიდე ძიების პროცესი. მე მგონი უკვე ამის დრო აღარ არის, იმიტომ რომ ოფიციალური მატჩები მოდის მორიგი ციკლი. ჩემი აზრით უკვე იპოვა სქემა, ბოლო თამაშები როგორც ჩავატარეთ, ალბათ ისე გავაგრძელებთ შემდეგ თამაშებსაც და რაც შეეხება ამ ბევრი ფეხბურთელის გამოძახებას, ეს ჩვეულებრივი რამეა. და ძალიან სასიხარულოა თვითონ ფეხბურთელისათვის, რომ შანსი ეძლევა ყოველას, რომ დაამტკიცოს რას წარმოადგენს, როგორ ნამდვილად არ ვიცი ახლა როგორ გაგრძელდება ეს უკვე ნაპოვნია შემადგენლობა არა ნაპოვნი, მაგრამ ეს არის ფეხბურთელებზე დამოკიდებული, ვინმე თუ გამოიჩენს თავს, ის აუცილებლად უნდა იყოს ეროვნულ ნაკრებში. ახლა ზურიკო, ბევრი ხართ ახალგაზრდები პირველ ნაკრებში. მართლა ამდენი ახალგაზრდა მე არ მახსოვს, რომ პირველ ნაკრებში ყოფილიყო ერთად. კიდევ არი მოსალოდნელი, რომ ახალგაზრდული ნაკრებიდან 21 წლის ნაკრებს გულისხმობ, იქიდანაც მოვლენ რამდენიმე საინტერესო ფეხბურთელი. აი ამის ოპტიმიზმს გვაძლევს, რომ რაღაცა სიმასიზა. აი თქვენ თვითონ გააქტის ამბიცია, რომ აი თქვათ ახლა არის პირველი ტურნირი ერთა ლიგა. ძალიან სერიოზული გუნდებია ახლა, ბულგარეთიც არ არის ცუდი გუნდი, მაკედონია დაინახეთ ახლა უკვე რამდენი ხანია ეგ თამაშობს, ევროპაზეც იყო, ევრო 20-ზე გამოცდილი ფეხბურთელები ყავთ. აი გაქვთ თუ არა ამ ახალგაზრდებს იმის იმედი, ნუ ვეტერანებთან ერთად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მართლა კაი ვეტერანები დარჩნენ ფეხბურთელ თქვენ გუნდში, აი გაქვთ ამისი იმედი, რომ ჯგუფს მოიგებთ და მერე გააგრძელებთ ფიცლა? აი ერთმანეთში რეიპს ლაპარაკობთ, საინტერესოა რა. კი, რა თქმა უნდა, ეს ფეხბურთელი ვიყავი და სუჭორავდით ხოლმე, რომ დავშდებოდით. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი იმედი გვაქვს იმის, რომ ამ ჯგუფს დავამთავრებთ პირველ ადგილზე და შემდეგ კიდევ ნახევარფინალი ფინალი იქნება ჩვენ სასარგებლოდ. ჩემი აზრით ამის ყველანაირი ძალა შეგწევს გუშინაც, რომ ნახე ჩვენი ჯგუფი. ჩემი აზრით არა ისეთ სიძლიერის, რომ ჩვენ რამის დამტკიცება თუ გვინდა ესეთ გუნდებთან უნდა გავიმარჯოთ და გავაკეთოთ ყველაფერი. თუ ამას ვერ გავაკეთებთ, გამოჩნდება, რომ არ ვიქნებოდ, არ ვართ ესე იგი ამ ყველაფრისთვის ჩვენ მზად. ანუ წლისხრე შედეგებით გვაყოფილი ხართ. მე პირადად გვაყოფილი. თუმცა სხვა ჩვენ იმაში, ჯგუფში, სხვა ისეთი გუნდები გავლენთ ჩემი საზრით პირველ ადგილზე, იქ თურქეთია, იქ საბერძნეთია, იქ სლოვაკეთია. რომერე თქვა ჩვენ თუ დაავთავრეთ კარგად ჩვენი გუფი, მერე ნახევარფინალში ცოტა უკვე უფრო ძნელი თამაში. ხო, იქ უკვე გამართლებაც არის ბატონოა, იქ წილის შეხედულებას გაიყო, ვინ არის მასპინძელი, ვინ იქნება მასპინძელი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ბევრი გასამართლები. ჩვენი გასაკეთებელი უნდა გავაკეთოთ და აი ძალიან მომწონს ზურიკოს ეს ოპტიმიზმი, რომელიც არის და მოდი მეტოქეების შეფასებაზე გადავიდეთ. მე როგორც ვიცი, თქვენთან არსენალში ერთი ფეხბურთელი ბულგარელი თამაშობს, თუ არ ვხვდები. კი, ჩემი გუნდელია კაპიტანი
კონსტანტინოვი. ეგიბიშვილი ხო არ არის კონსტანტინოვი, მაგარ ფეხბურთელი იყო სოიჩკოვი. აა, საცხოვრად არ ვიცი. რა წარმოადგენს როგორი ფეხბურთელია და შუახაში თამაშობს, ჩვენი გუნდის კაპიტანიც არის. ძალიან კარგი ფეხბურთელია. მაშინაც 4-1 რო დავამარცხდით, მეორე ტაიმში შემოვიდა თუ არ ვცდები ბოლო წუთი თამაშა. ეხა არ გვილაპარაკი ამ წილისყრის შემდეგ, ხო? და ალბათ რო ჩავალ ეხა გუნჩი რო დავბრუნდები, ვისაუბრებთ ამ თემაზეც. ჩემი აზრით ბულგარეთს არ ყავს, კაი ნაკრები ყავს, მაგრამ ჩვენ უნდა დავამარცხოთ ბულგარეთს ნაკრები. რევანშის ასაღებია 4-1 გვაქვს ბოლო თამაში დაგებული. ჩრდილოეთ მაკედონიასთანაც ყველა ძალიან მწარედ გვახსოვს. რა თქმა უნდა. ის მატჩი თავი და მნიშვნელობა აი ფეხბურთელისთვის, აი როცა რევანშის წყურველი აქვს და ისე გადის მოედანზე. მე მგონი ეს უფრო მეტი მოტივაციაა, ხო? კი, უფრო დიდი მოტივაციაა. დიდი იმედი მაქვს, რომ გულშემატკივარიც იქნება სტადიონზე, რომ და დაგვეხმარებიან ამ ყველაფერში. ძალიან ბევრს ნიშნავს ფეხბურთელისთვის ხარდაჭერა. ხო და ეს ბულგარეთთან მატჩი გაიხსენეთ და ანგარიში რა თქმა უნდა თქვენთვის არ არის მისაღები და კარგი გასახსენებელი, მაგრამ სამაგერ კარგი გასახსენებელია ის, რომ ის ერთადერთი გოლი სწორედ თქვენ გაიტანეთ და ველოდებით რომ ბულგარეთთან თქვენ კიდევ გამოიჩენთ თავს. როგორ გახსენდებათ? აი ის მეტოქე, აი როგორი თამაშა, რა გამოარჩევდა ბულგარეთის ნაკრებს, რისი წყალობით მოგიგო მაშინ? აი თქვენი თუ გახსოვთ ის თამაში კარგად. კი, მახსოვს რა თქმა უნდა, დისციპლინური გუნდი იყო ძალიან. დაცვაში თამაშობდნენ დისციპლინებული და რა მომენტებიც შეექვნათ, ყველაფერი გამოიყენეს. და ჩვენ შანსს არ გვაძლევდნენ, ასე ვთქვათ, ჩვენს რა თქმა უნდა ვერ ვითამაშეთ სასურველი ფეხბურთი. და რაც შეეხება ჩემ სადებიუტო გოლს, რა თქმა უნდა ძალიან მიხაროდა, მაგრამ გულდაწყვეტილი ვიყავ იმ შედეგით, რაც ზოგადად არა მარტო ბულგარეთ, არამედ მაგ ესპანეთანაც. ხო, ის ჩუდი პერიოდი მოვიწია და ხალხის ყველა ამაზე საუბრობდა და თამაში თამაშ არა გავს ჯერ ერთი. მეორე ის იყო ამხანაგური თამაში და სხვა მოტივაცია, როცა ოფიციალური თამაშია. მე მაგალითად ჩემი საზრით მიმაჩნია, რომ ბულგარეთი რა თქმა უნდა არ შედის იმ გრანდი გუნდებში, თუმცა თუნდაც როგორი იგივე საბერძნეთი, იგივე თურქეთია, ძალიან მაგაზე ნაკლები გუნდია. ამიტომ მე მგონი რომ მაგათთან თამაში სრულიად შესაძლებელია, მითამეტეს მართლა მჯერა ამ ახალგაზრდებს რა, ძალიან კაი პლეიადა მოდის, ძალიან ამბიციური ბიჭები არიან. და იმედი მაქვს რომ რაღაც კარგად დაამთავრებენ ამ პაიქრობას. და საერთოდ აი მაკედონიას რომ აღვაყენებთ თუ ბულგარეთის ნაკრებს ხო? მაკედონიას რა თქმა უნდა. მაკედონიას ხო? ეს უფრო მაგათი ფეხბურთელები კარგი გუნდებში ევროპის ჩემპიონატებში კი კაი გუნდებში თამაშობენ და ევროპის ჩემპიონატებში ითამაშეს გამოცდილება დიდი აქვს და რა თქმა უნდა. ჩემი აზრით მაკედონიას უფრო უნდა უთხოვდეთ ხო? და ძლიერი მეტოქე ყავს უფრო. ბატონოს არავინ არ ახსენებს გიბრალტარის ნაკრებს. მე მგონი ამ გუნდთან ყველა გეგმავს 6 ქულას ასია, მაგრამ ცოტა ფრთხილადაც უნდა ვიყოთ მე მგონი. რა თქმა უნდა, ყველა ნაკრებთან შეუფასებლობა არ შეიძლება. არა, შეუფასებლობა არავისთან არ შეიძლება. ფრთხილად ყველა ნაკრებთან უნდა იყოს, მაგრამ ალბათ გიბრალტართან დაგეგმილი 6 ქულა უნდა ავიღოთ. 6 ქულა უნდა ავიღოთ, რა თქმა უნდა. თუ რამეზე პრეტენზია გვაქვს? ხო, თუმცა ჩვენ რაღაცით გიბრალტარმა გაგვასწრო, იმიტომ რომ ერთი კლუბი შეიყვანა კონფერენს ლიგაზე, ასაც ჩვენ დაატრობ და ჯერჯერობით ვერ ვახერხებთ საკლუბო ფეხბურთი მაგ ხედველობაში, მაგრამ ნუ არ ამგონია ხე მართლა ზურიკოს ეთახმები დაეგმილი 6 ქულა ექ უნდა ავიღოთ და კარგი იქნება თუ გიბრალტარის ხელს განაცხადოთ. შენ შერამაგარი ხარ, მე ვაფშე არ ვიცოდი გიბრალტარს ისა კლუბები წავს. კლუბები წავს და კონფერენს ლიგაზე გავიდა წეს ერთ-ერთი. ხო, ხუმრობ რა თქმა უნდა, მაგრამ ეხლა როგორ შევადაროთ ეხლა საქართველოს ნაკრები და გიბრალტარი? ზურიკო, რა თქმა უნდა, საკლუბო ფეხბურთის თემა ველაპარაკოთ. პირველი წრე დასრულდა რუსეთის პრემიერ ლიგაში და საინტერესოა თქვენ სანაკრებო გამოსვლაზე ველაპარაკეთ. კლუბში რა ხდება, რა მდგომარეობა, საკუთარი მდგომარეობის მაყოფილი ხართ თუ არა და აი როგორ მიდის კარიერა, აი კარიერის ეს ეტაპი. თვითონ კლუბის მდგომარეობა ცოტა ქვემოთ ვართ. ხო, სახარგებო არის. მაგრამ ძალიან ისია ქულები, აი ორი თამაში მოგებით შეიძლება უცხო აიწიო მეხუთე პოზიციაზე. რუსეთში ხშირადაა ეგეთ სიტუაცია. და რაც შეეხება ჩემ გამოსვლას, როგორც ნაკრებში, ასევე კლუბში, წინა სეზონი არ მქონია მე ისეთ კარგი და ვფიქრობ, რომ ამ სეზონში უკვე, რაც წინა სეზონში ვერ გავაკეთე, უკვე გავაკეთე ამ პირველ წრეს. შევძელი გოლების გატანაც და ჩემი აზრით ნორმალურად გამოვიყურები. უფრო უნდა მოუმატო მეც პირადად და გუნდმაც იმედია სასურველ შედეგზე. რამდენი წელი თაგა კონტრაქტი? 3 წელი მაქვს. კიდევ ამ კი, 2.5 წელი დამჭა, რო გადავედი 3 წელი, 3 წელი მომაწყდა.
აი ეს პროგრესი, რომელიც ვახსენეთ ნაკრებში, საქართველოს თქვენთანაც აღნიშნეთ, რომ გაცილებით უკეთესად თამაშობთ აი ამ რუსეთის ჩემპიონატში წელს, ვიდრე შარშან. რან გამოიწვია ეს პროგრესი? საკუთარ თავში გადავლახეთ რამე, თუ უფრო მეტი მომთხოვნი იყო მწვრთნელი, თუ აი რა ფაქტორმა განაპირობა ეს თქვენი პროგრესი? საკუთარ თავთან მუშაობამ ალბათ, იმიტომ რომ უფრო მეც რო ხედავ, რომ რაღაც არ მიდის ისე, ხო? რაღაც არა ისე კარგად, უფრო მეც თხოვ საკუთარ თავს პროფესიონალიზმის ხრივ, ვარჯიშით და როცა რაღაცას აკეთებ და რაღაცის გადადებ თავს, ის ყოველთვის გიფასდება. არა, მე რეკაი მსელი ყავთ, მე ვიცნობი ბოჟევიჩ, кай პიროვნებაა ფეხბურთიც. Ну, ეხლა თქვა დიდი მსმელი არ არის, მაგრამ ესე დონეზე როგორც რუსეთია, რუსეთისთვის ნორმალური ძალიან кай მსმელია და კი, ძალიან კარგი მწვრთნელია და კი, გამოცდილი პიროვნებაა და ძალიან ისეთი თვილი პიროვნებაა, იცი, მე ანტალიაში შეხვდი მაგას და 1-2 საათი ვიჯექი საუბრობ. მოკლედ, ძალიან დიდი წარმატებები ჩემო ზურიკო. გაიხარეთ დიდი. ხო, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ შარშან ნის შემდეგ ძალიან დიდი პროგრესი გაქვს. ჩვენ ყველას იმედი გვაქვს, რომ ახლა ახალი წლის შემდეგ, ახალ სეზონში უფრო მაგრამ მოუმატებ და ეს არის შენ თავზე დამოკიდებული და ხო გახსოვს აქ გორის ტრენერი ყო და ეს დიაჩენკო. ნელ დიახ. და მაგან პირდაპირ თქვა და ძალიან ვეთანხმები. თუ ფეხბურთელმა 90% ფეხბურთზე არის ფიქრა მთელი თავის ცხოვრების, ძალიან იშვიათია, რომ პროგრესი განიცდია. ამიტომ გისურვებ, რომ გადადე ყველაფერი, ახალგაზრდა ბიჭი ხარ, პროგრესული ბიჭი ხარ, ნიჭიერი ბიჭი ხარ, გადადე ყველაფერი, იფიქრე ფეხბურთზე და გახდები кай ფეხბურთელი. ხო, აქვე შემიძლია არ ვკითხო ზურიკოს, მისი ურთიერთობა რუსეთში ხუჩა კვარაცხელიასთან, რა თქმა უნდა, გაქვთ ყოველდღიური კონტაქტი და რაღაც ეხმარებით ერთმანეთს, ზოგადად ამხნევებთ და საერთოდ ხუჩა ეხა რა ფორმაშია და რა კონდიციებში? თუ შეგიძლიათ, რა თქმა უნდა, ყოველდღიური კომუნიკაცია გვაქვს თამაშის წინ, თამაშის მერე. Ну, როგორც ძმები ისე ვართ და რაც შეეხება მაგის ფორმას, ჩემი აზრით, ბოლოს უკვე ყველამ დაინახა, რომ მოუმატა, როგორც მე თქვენ გადაცემაში ვთქვი, რომ კი, კი, ტაიმაუტში ჩარტა ქონდა. თქვენ მკითხეთ, რომ რაღაც ჩავარდნაზე იყო საუბარი. და ეს ფეხბურთელებში და ზოგადად გუნდებშიც, როგორც გითხარით, ხდება. და არც ხუჩა იყო გამონაკლისი და ჩავარდნა ქონდა რაღაც მცირე. და ყველამ ნახეთ სანაკრებო თამაში შვედეთთან, როგორც ითამაშა, ორი გოლი გაიტანა. ძალიან კარგ ფორმაშია, ეხა ცოტა ფეხი აწუხებდა. ბოლო თამაშებში ისე ვერ იყო, ზოგადად მწვრთნელთანაც რაღაც ურთიერთობები. მაგრამ საბოლოოდ ნახავთ ეხა ყველა განვითარებას, როგორ იქნება რანაირად, ჩემი აზრით. ხომ არ შეგიძლიათ გითხრათ, აი თქვენიც და ხუჩას სამაულო გეგმები და აი კარიერის განვითარების პერსპექტივები როგორია? კარიერის განვითარება ორივეს ევროპაში და მაღალ კლუბში გსურს, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ყველაფერი ხალხმა უნდა გაიგოს, რომ ანუ შენ რა გააკეთე წინა სეზონში, როგორ იყავი. ანუ ჩემზეც იწერებოდა ბევრი რაღაცა, რომ აი როგორ წავიდა სიტყვაზე ტულაში რაღაც ესეთი, იმიტომ რომ ახლა მე წინა სეზონში მართლა ისეთი არაფერი არ გამკეთებია, რომ რაღაც კარ კლუბში წავსულიყავი, ჯუღელზე იწერებოდა რაღაცეები, რომ ხა არ მქონია სიტუაცია, რომ მეთქვა ამაზე მელაპარაკა. ჯუღელზე იწერებოდა, რომ აი როგორ წაიყვანა იქ, როგორ, ანუ მე მართლა არ მითამაშია ისეთი ფეხბურთი, რომ რაღაც რომელიღაცა ნორმალური კლუბის ინტერესებში ყოფილიყავი. და ესეც რაც იყო, ჩემთვის ძალიან კარგი რაღაცა და რაღაც ტრამპლინად გამოიჭერდა. კი, რაღაც ტრამპლინად გამოიყენებ ყოველთვის და რა შეეხება ხა ყვარას სიტუაციას, განსხვავებული სიტუაცია უნდა რომ წავიდეს და ღმერთს წყალობით ყველაფერი ისე იქნება, როგორც მას სურს და აუცილებლად ვიხილავთ მაღალ კლუბში. და ჩემი მიზნებიც, რა თქმა უნდა, მაღალი კლუბია. ანუ არავის არ ეგონოს, რომ რაღაც კარგი ერთად რომ მოხდეთ. კი. ორივე მაღალ კლუბში კარგი იქნება. სხვადასხვა იყოს, იყოს არა აქვს. და კარგი იქნება, ეგ რა თქმა უნდა, ერთად თამაში. კარგი, ხო, აი ეს ძალიან მომეწონა, რომ აი საკუთარ თავთან მუშაობით და იმით აი იყენებთ აი ამ არსენალს ტრამპლინად იმისთვის, რომ მართლაც განვითარდეს თქვენი კარიერა და მე ეს ამ ინტერვიუს ეს ნაწილი ყველაზე მეტად მომეწონა. მომეწონა ის ნაწილიც, რომ ძალიან ოპტიმიზმურად ხარ განწყობილი და დარწმუნებული ვარ ჩვენი ნაკრების ყველა ფეხბურთელი ასევე ფიქრობს როგორც თქვენ და მე დღემდეა წარმატება გისურვოთ თქვენს კარიერაში იმ გუნდში რომელშიც ახლა ხარ და რა თქმა უნდა პირველ რიგში საქართველოს ნაკრებში და
დამდეგ ახალ წელს გილოცავთ და 2022 წელი ყოფილიყო გარღვევა არა მარტო თქვენთვის, არამედ საქართველოს ნაკრებისთვის. ჩვენ ყოველს ძალიან დიდი იმედი გვაქვს ამისი. ნუ ასეთი იყო ჩვენი გაცემის პირველი ნაწილი. ახლა პატარა პაუზა და შემდეგ უკვე ასევე ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს ერთა ლიგის კენჭისყრაზე, საქართველოს ნაკრებზე და სხვა თემებზე.